მთავარი ამერიკული წიგნი. ეს არის რომანი მათ შორის კითხვაზე. თუ გახსოვთ 22 თავში, იქ არის ფანტასტიკური ადგილი, როცა ის ამბობს, რომ არც ერთი კლასიფიკაცია ვეშაპების მას არ აკმაყოფილებს. დაუჯერებელი უნარი საკუთარ თავში აღიქვა, გადახარშო ის, რაც იქნება მომავლის ტენდენცია. რაღაც საერთო გამოცდილებაც არსებობს სიკვდილთან ძალიან ახლოს მისვლის. იქ არის კაპიტანი, რომელსაც ხელი აქვს დაკარგული. მობიდიკმა მოაჭამა. ეს ვეშაპის ჩონჩხი არის ბალახით დაფარული, გამწვანებულია. ხო, ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა, რატომ გადარჩა ისმაილი? ის ალბათ იყო, რაღაცა სუპერსტარი, ძალიან სექსუალური ადამიანი, სიებს უაკეთებ ყველაზე მიმზიდველი მამაკაცები და ასე შემდეგ. 25 წლამდეო მე არ ცხოვრობდიო. რას არის სიგიჟე, როგორ არ ცხოვრობდა? ეგონია გადარჩენა და ამ დროს ეს არის რაც ბოლოს გიყებს. ტირანიის დამყარების ბრწყინვალე მაგალითი, ხო? თან ტირანი ამავე დროს ბოლომდე ჯანმრთელი არ არის. ერთი ადამიანის ობსესია გავრცობილი მთელ სახელმწიფოზე ან ადგილზე რა. ჩვენ თეთრის ასე გვეშინია, იმიტომ რომ ის გვაჩვენებს, რომ სიამდვილეში არც არაფერი არ არის თავისთავად. აბა ზღაპარიც ხო ეგრე იწყება. ლიტერატურა ხო არასდროს არ იძლევა პასუხებს. ეს დაზგა ქსოვისას იმხელა ხმაურს გამოსცემს, რომ ღმერთს აღარ ესმის აღარაფერი. დიახ, ჰერმან მელვილის მობი დიკზე ვისაუბრებთ.